ირაკლი სესიაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. სესიაშვილის თქმით, სამინისტრო მის წინააღმდეგ ბინძურ პიარ კამპანიას აგორებს და ის ვიდეო მასალა, სადაც ლაშა კურტანიძე და ზაზა ჭელიზე გარკვეულ შეთანხმებაზე საუბრობენ, უსაფუძვლოა და მას პოლიტიკური სარჩული უდევს. განცხადებაში სესიაშვილი მიუთითებს, რომ ზაზა ჭელიძეს, რომელიც ამ დროისთვის დაკავებულია, აიძულებენ მის წინააღმდეგ სასურველი ჩვენების მიცემას. იმის მეორე დღეს, ანუ 21-ში უკვე მე ციხეზე დავაპირე შეცვლა თქვენმა პატიმარმა ზაზა ჭელიძემ, თქვა რომ არ უნდა თქვენთან შეხვედრათ. მე მოვითხოვე ამის დოკუმენტური დადასტურება, მათ სიტყვირად მითხეს, რომ ამას პროცედურები ჭირდება, ჯერ ეს განცხადება დაწერებ, შემოვა მერე დირექტორთან და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, აი ამ პერიოდში, ვიდრე მასთან საპროცესო შეთანხმებას გააფორმებენ რაღაც პირობებზე და ეს რაღაც პირობები როგორც ჩანს არის ირაკლი სესიაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა, გამოგონილი ჩვენების მიცემა, შეთხზული ჩვენების, რომ მოიპოვონ რაღაც მტკიცებულება.